მშვიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ, ბატონო ვახტანგ, ბატონო ირაკლი. მოდით შევდახვდეთ რომ ყველა გამოკითხვით დასტურდება რომ დღევანდელი ხელისუფლების ყველაზე უფრო წარმატებულ რეფორმად ადამიანები გამოკითხულები თვლიან ჩანდაცვის იმ სისტემას საყოველთაო დაზღვევას, რომელმაც ამოასუნთქა ადამიანები, იმიტომ რომ თუ მანამდე საკუთარ ჯიბით უწევდათ, ასე ვთქვათ, საკუთარი პრობლემების მოგვარება ჩანდაცვასთან დაკავშირებული, ეხლა მეტნაკლებად რაღაცა სახელმწიფო ეხმარება. ბატონო ვახტანგ, თქვენგან მინდა მაინც დავიწყო, იმიტომ რომ თქვენი პროგრამა ყველაზე უფრო ისეთი რადიკალურია შეთავაზება ყოველ შემთხვევაში. რა არ მოგწონთ, რატომ არ მოგწონთ ის, რაც ამორჩევლებს ძალიან დიდ რაოდენობას მოსწონს? მადლობა ბატონო თავმოწევისთვის. მოგახსენებთ რა არ მომწონს. ბევრი რამე არ მომწონს და დავიწყებ ყველაზე ალბათ მნიშვნელოვანი თემა. რომ ბევრი ფული იხარჯება. კი, ცხადია, ჯერჯერ რომ ბევრი ფული იხარჯება, თორმეტ რომ 4-ჯერ მეტი ფული იხარჯება მსგავსი ტიპის პროგრამაზე. ვიდრე თქვა იხარჯებოდა სულ რამოდენიმე 4 წლის წინ, ხო? და მე არ მგონია რომ 4-ჯერ უფრო ეფექტური ჯანდაცვა გვაქვს და 4-ჯერ უფრო უკეთესად ვართ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სინამდვილეში საქართველოში ჯანდაცვაზე იხარჯება 3 მილიარდი ლარი. 3 მილიარდი ლარი არის მთლიანად ბაზარი. მაშინ როცა სახელმწიფო ამ შემთხვევაში ხარჯავს დაახლოებით 800 მილიონს. მოგახსენებათ რომ საყოველთაო ჯანდაცვა როცა ადამიანს ესმის, ადამიანისთვის საყოველთაო ნიშნავს რომ თითქმის ყველაფერი უფასოა. ამ დროს, ავიღოთ პროპორცია, ხო, ვერ იქნება უფასო და მე იმედი მაქვს რომ სახელმწიფო არ გადაწყობს რომ 3 მილიარდი თავის თავზე აიღოს და საერთოდ დაანგრიოს ამ ქვეყნის ეკონომიკა. თუმცა მოგახსენებათ რომ შაშანაც თქვა 100 მილიარდით მოხდა გადახარჯვა თანხის, ფაქტობრივად ეს პროგრამა ესეთი გაუჩერებელი ზრდით და ესეთი პროგრესირებს და არ ჩანს საზღვარი და უბრალოდ ინსტიტუციურად ვიცი რომ ამის საზღვრის დადება ბიუროკრატიას არ შეუძლია, იმიტომ რომ ამ ნაწილშიც მონოპოლიზირებული აქვს მთავრობას, ანუ ადმინისტრირების ნაწილში. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მე მინდა გითხრათ არის უსამართლობა, რომელიც ამ პროგრამის ყველაზე მნიშვნელოვანი მინუსია. უსამართლობა მდგომარეობს შემდეგ რამოში, რომ ეს პროგრამა მეტნაკლებად, ძალიან მცირე განსხვავება, რომელიც შეგვიძლია არ მივიღოთ მხედველობაში, საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს დაახლოებით ერთი და იგივე მომსახურებას, სამედიცინო მომსახურებას თავაზობს. ეს იქნება ყველაზე ღარიბი ფენა თუ ეს იქნება ყველაზე შეძლებული ფენა. მათ შორის სინამდვილეში განსხვავება არის მინიმუმად ჯერადი და შესაბამისად, ესეთი ტიპის გამოთანაბრება არის ძალიან არასწორი. რას ნიშნავს, რომ როდესაც ღარიბ ფენას შენ ეუბნები, რომ შენ უნდა მოგიწევს, რაღაც როგორც გითხარით 3 მილიარდი და მხოლოდ 800 მილიონი ხარჯება, ხო? და თქვენც იცით, რომ მაგალითად მედიკამენტებს ეს უბრალოდ მაგალითისთვის მოყოლთ, ძალიან ბევრი სხვა მომენტიც არის. არაფინანსებს ეს პროგრამა. მისთვის ეს თანაგადახდა უკვე კატასტროფული ხარჯი. კატასტროფული ხარჯი, ჯითი მოკვდები იმის გამო, რომ ოპერაციას არ გაგიკეთებენ, იმიტომ რომ ფული არ გაქვს, თუ წამალს ვერ იყიდი და ინფარქტი დაგემართება, ამაში განსხვავებას მე ვერ ვხედავ, ხო? მეორე მხრივ ამან გამოიწვია, ღარიბებისთვის ამ თანაგადახდის გამო ეს პროგრამა ვერ ახერხებს თავის ფუნქციის შესრულებას. მეორე მხრივ მეორე უკიდურესობა შეძლებული ფენისთვის ამ პროგრამამ მოახერხა ის, რომ გაძვირდა ზოგადად სამედიცინო მომსახურება ქვეყანაში. ნებისმიერი პროდუქტი ნებისმიერ ბაზარზე ასე ხდება, როდესაც უცბად მოთხოვნა ჩდება, მიწოდება უცბად სწრაფად ვერ იზრდება, შესაბამისად ფასები იწევს. სამედიცინო ინფლაცია დაახლოებით 3-ჯერ უფრო მაღალია, ვიდრე ზოგადი ინფლაცია ქვეყანაში. რამაც ასევე დააზარალა ის კატეგორია ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თავად იხდიდა სამედიცინო მომსახურების ხარჯს. კმაყოფილი ჩვენ ყავს და რაზეც თქვენ ბრძანებთ და ეს სწორია. კმაყოფილი ჩვენ ყავს საშუალო ფენა. მაგრამ ამ საშუალო ფენის კმაყოფილების მასშტაბი, როგორც ალბათ ამას კვლევებიც აჩვენებს, ნელ-ნელა მცირდება და რაც დრო გავა კიდევ უფრო და უფრო შემცირდება. სხვა ბევრ ნეგატივთან ერთად ეს კმაყოფილებაც წლიდან წლამდე დაიკლებს. თუ ჩვენ დროზე არ მივხედეთ ამ პროგრამას და არ მოვახდინეთ მისი რეალურად რეფორმირება, თუ ჩვენ არ დავუდეთ ჯერ ერთი საზღვარი ამ უაზრო ხარჯვას, არ დავასრულეთ სახელმწიფო მონოპოლია დაფინანსებაში და მათ შორის სამართლიანობის ნაწილშიც არ გავასწორეთ ეს პროგრამა, რომ თავარია რომ ჩვენ ახლა რეალურად ვიფიქროთ იმაზე, როგორ ავაცილოთ ჩვენს თანამოქალაქეებს კატასტროფული სამედიცინო ხარჯები, რომელიც გამოც მათ შეიძლება ვინა გაყიდონ, ბიზნესი გაყიდონ და ასე შემდეგ. ჩვენი ამოცანა სახელმწიფოსთან ყოველთვის ჩვენ ასე გვესმის და მე მგონია რომ ამაში ბევრი ადამიანი, ჩემი ოპონენტიც შეიძლება ალბათ მეთანხმება და ალბათ ბევრი ადამიანი შევთანხმდებით, რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ სახელმწიფომ
აი ეს კატასტროფა აცილოს მოქალაქეებს და ეს კატასტროფა ღარიბებისთვის, საშუალო ფენისთვის და შეძლებული ფენისთვის სხვადასხვა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს უნდა გაიაზროს ნებისმიერმა ხელისუფლებამ, ვინც იქნება ხელისუფლებაში, რაც უფრო დროზე გაიაზრებს ამ მომენტს, მით უკეთეს. გაზაგებია, ბატონო ირაკლი, დღეს თქვენს ბატონ ვახტანგსაც და თქვენს პარტიასაც ჰქონდა პრეზენტაცია ზუსტად ჯანდაცვის რეფორმის. მე რაც წავიკითხე ყოველ შემთხვევაში, რაც ინფორმაცია გავრცელდა, როგორც ჩანს, თქვენ პარტიასაც წარმოუდგენია, რომ გარკვეული დიფერენცირება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ მოხდება მიზნობრივი ჯგუფებისთვის მედიკამენტებზე ფინანსური ხელმისაწვდომობის ზრდა, ხო? აი, რა ჯგუფებზეა საუბარი? ანუ ვისთვის რჩება ეს ისევ საყოველთაო ჯანდაცვა და ვიღაცას კიდე ემატება რაღაც წამლებისთვის სახსრები, აი როგორ ხდება ეს? მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ნამდვილად დღეს გქონდა შესაძლებლობა საზოგადოებას წარუდგინეთ საქართველოს განვითარების ეკონომიკური გეგმა, რომელსაც ნამდვილად უკვე რამდენიმე თვეში არჩევნების შემდეგ განვახორციელებთ კიდეც და ჯანდაცვას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი უკავია. აი ცოტა მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა, ზოგადად საბიუჯეტო დაგეგმარება ქვეყანაში უნდა იყოს მიზნობრივი და რეალურად უნდა ემსახურებოდეს სოციალური პოლიტიკით, უნდა ემსახურებოდეს ყველაზე მოწყვლად, ყველაზე ღარიბი ფენის სიღარიბიდან ამოყვანას და მეორე კუთხე საინვესტიციო მიმზიდველობის კუთხე უნდა ემსახურებოს დაუშვათ ინფრასტრუქტურაში და განათლებაში მეტი თანხების შეტევას. უკვე ეს პრინციპია თავიდან ბოლომდე დარღვეული, როდესაც საყოველთაობის შინაარსი შემოდის იმ ფორმით, როგორ ფორმითაც შემოდის და ცოტა უფრო მეტი ვთქვათ, რადგან დღევანდელი გადაცემა მაინც საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმა შეეხო. თქვენ ახსენეთ, რომ ყველაზე დიდი მიღწევა მთავრობის იყო საყოველთაო ჯანდაცვის. აი, გამოკითხვებით ასეა, მაგრამ ეს გამოკითხვები სავარაუდოდ რო შეგვეხედა 2012 წელს, უფრო მეტად მიზნობრივი იყო პროგრამა, ვიდრე თავისთავად დღეს არის ბავშვები, მაგალითად 0-დან 5 წლამდე სოციალურად დაუცველები პენსიონერები, მაშინ დაზღვეულები იყვნენ. ანუ რა ქნა ხელისუფლებამ თავის სახელი რო დავარქვათ. ამ შედარებით მიზნობრივ ფენას დაუმატა შემოსავლის მქონე ფენა და რაღაც საშუალო ფენა. ანუ ის იმ ფენაზე იზრუნა უფრო მეტად, რომელიც ყველაზე ნაკლებად ზრუნვას საჭიროებდა ამ რეფორმით. თან მე მინდა გითხრათ, 2012 წელს კატასტროფული დანახარჯების სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის კვლავ მაღალი იყო. ანუ პირველი ამოცანა ჯანდაცვის რეფორმის, თუნდაც 2012 წელს უკვე, ანუ 2013 წელს ხელისუფლება მოვიდა, გაცილებით პირველი ამოცანა იყო გაეზარდა სადაზღვეო პაკეტი იმ დაზღვეულთათვის, რომელიც დაზღვეული იყო. ეს უფრო პირველადი ამოცანა იყო, ვიდრე გაეფართოებია ის შედარებით შემოსავლის მქონე ადამიანების. ეხლა ჩვენი პოლიტიკა და ჩვენი ხედვა რაში მდგომარეობს. დღეს ქვეყანაში არის 3.7 მილიონი ადამიანი. 500,000 ადამიანს აქ კერძო სადაზღვეო სისტემაში დაზღვევა. ანუ მას არ ეხება. დღევანდელი ხელისუფლება 3.2 მილიონი ადამიანი ყავს დაზღვეული სახელმწიფო დაზღვევა. აქედან 367,000 ადამიანი არის შემოსავლის მქონე ადამიანი. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ვამცირებთ საშემოსავლო გადასახად 5%-ით, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვაძლევთ ამ მოსახლეობას შესაძლებლობას წავიდეს და იყიდოს კერძო სადაზღვეო პაკეტი. აი მაგალითად ადამიანს, რომელსაც აქვს 1000 ლარი, ხომ? ხელზე იღებდა 800 ლარს, ჩვენი რეფორმის შემდეგ ხელზე იღებს 850-ს, წელიწადში დაზოგავს 600 ლარს. ახლა სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული პაკეტის ღირებულება იყო 180 ლარი, ჩვენ სამჯერ უკეთესი პაკეტის, თუ ესეთი პაკეტი გაჩნდება ბაზარზე, მისი ყიდვის სასაძლებლობას ვაძლევთ ადამიანს. ან ეს მოსახლეობა, ვინც სახელმწიფო დაზღვევიდან ჩავხსენით, ასე ვთქვათ, უკეთეს პირობაშიც კი გადავიყვანეთ, იმიტომ შემოსავლების ხარჯები დაუზოგეთ, უფრო მეტი გადასახადი დაუტოვეთ მათ, არ ამოვიღეთ მათგან თანხა და მივეცით საშუალება, რომ თვითონ ეყიდათ სადაზღვეო პაკეტი. ახლა მეორე პრობლემის წინაშე დავდექით. დაგვრჩა 283 მილიონი ადამიანი. ახლა 283 მილიონი ადამიანის დაყოფა 283,000 ალბათ 2.8 მილიონი ადამიანი ბოდიში ხდით 2.8 მილიონი ადამიანში 1.1 მილიონი ადამიანი არის პენსიონერი, სოციალურად დაუცველი და ვეტერანი, რომლის იდენტიფიცირება საკმაოდ ადვილია მოახდინოს, იმიტომ პენსიონერს ეძლევა პენსია და ვაკა ის ბაზები, სოციალურად დაუცველის ბაზებიც ვაკ და ვეტერანების ბაზებიც ვაკ. შესაბამისად, ეს ჩვენ მივიჩნიეთ ყველაზე პრიორიტეტულ ფენად, რომელსაც სწორედ იმ გამონთავისუფლებული თანხიდან, რომელსაც სახელმწიფო არამიზნობრივად ხარჯავდა 367,000 ადამიანზე, ეს ახლობით 60 მილიონია მოვახდენთ უკვე 1.1 მილიონი ადამიანის სადაზღვეო პაკეტის უზრუნველყოფას და გაზდას 180 ლარიდან 253 ლარამდე. ანუ იგივე თანხის გამოყენებით, რასაც დღეს სახელმწიფო ხარჯავს, გაცილებით უფრო ეფექტურ ლოკაციას განაწილებას ვახდენთ, იმიტომ რომ ამ ფენას, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება, გაცილებით უფრო მეტად ვეხმარებით. და იმ ფენას, რომელიც 1.7 მილიონი ადამიანი, რომელიც იღებდა 180 ლარიან სადაზღვეო პოლის უნარჩუნეთ ამ დასწრებას. ანუ ჩვენი რეფორმით, ან უკეთეს მდგომარეობაში გადადის ადამიანი,
ან სულ ცოტა უნარჩუნდება ის რაც აქვს. და ერთ ნიუანსზე მინდა ვთქვა, მიზნობრიობის კომპონენტზე მინდა ვთქვა, მიზნობრიობა 100%-იანი მიზნობრიობა ჯანდაცვის იქნებოდა, მე რომ მეთქვა რომ აი თუნდაც ამ 1.1 მილიონ ადამიანს კი არ მივცემ ამას, დაუშვათ სოციალურად დაუცველებისთვის მექნება მარტო გაფართოებული სადაზღვეო პაკეტი, მაგრამ პენსიონერების შეყვანა მაყურებლისთვის მინდა გავმარტო. იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩემთვის შემდეგი პრინციპიდან გამომდინარე. ადამიანი, რომელიც დღემდე თუნდაც შემოსავლის მაღალი მქონე ადამიანი, დღემდე იხდიდა ბიუჯეტში მე თანხას და დღევანდელი პენსია და აგროვებითი პენსია არ არის, ეს არის რაღაც ფიქსირებული გასაცემელი. მას ვუნარჩუნებთ ამ ფიქსირებულ გასაცემელს და იმ ადამიანს, რომელიც მეტი შექონდა ბიუჯეტში, მიგვაჩნია, რომ უნდა ქონდეს რაღაც ის ფიქსირებული გადასაცემელის აღების უფლება და იმ სიკეთეების, ბენეფიტების, ასე ვთქვათ, მიღების უფლება, რასაც საკრემწიფო თავად, თუნდაც ჯანდაცვის რეფორმით, თუნდაც საპენსიო რეფორმით და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო ეს ანუ მიზნობრიობის განმარტების კომპონენტი, რომელიც ჩვენ ამ 1.1 მილიონი ადამიანის მიზნობრიობაში აი რაც შეეხება ბატონო ვახტანგ, მე მაინტერესებს პენსიონერების საკითხი როგორ იქნება თქვენს ხელისუფლებაში მოსულ შემთხვევაში, იმიტომ რომ პენსიონერი შეიძლება იყოს საერთოდ მარტოხელა, ანუ არავინ არ ყავს და მთლიანად იმ პენსიაზე და იმ დაზღვევაზეა დამოკიდებული, ანუ წამალს ეყიდეს ვერ ეყიდეს, ან შეიძლება ყავდეს რამდენიმე შვილი, რომლებიც მატერიალურად კარგად არიან და სულაც არ ჭირდებოდეს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო. ანუ ყველას ერთნაირად, ყველა პენსიონერისთვის ერთნაირად უნდა იყოს გარკვეულწილად აი ეს არ ვიცი მე მედიკამენტოზური რაღაც შეღავათი და შეღავათები მე ვიცი რომ არ უყვარს თქვენ პარტიას, მაგრამ აი როგორ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ მე აფთიაქში ხშირად მიწევს შესვლა, საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა წამლების შეძენა და მე მინახავს, როდესაც თითო აბსყიდულობს ხოლმე ასაკოვანი ადამიანი. მისთვის ეს პრობლემაა. კარგი, და ირაკლი დამეხმარა მე იმაში, რომ გარკვეულწილად მე აღარ მომიწევს ისეთი რაღაცების ახსნა, იმიტომ რომ ჩვენი განსხვავება აი ძალიან ბევრი რამე ძალიან მომწონს, რასაც ლაპარაკობს და მიხარია, რომ ბევრი პოლიტიკური ძალა, რომელიც დღეს ჩნდება ასპარეზზე, სერიოზულად ფიქრობს რაღაც საკითხებზე, თუმცა მე პირადად ვისურვებდი, რომ ცოტა უფრო რადიკალურად შეეხედათ ამ საკითხისთვის და აქედან გამომდინარე თქვენთვის პასუხი. ჩვენ ზუსტად აი ესე მიგვაჩნია, რაც ირაკლი თქვა, რომ ჩვენო მას მიზნობრიობას არ უყურებთ. ჩვენ მიზნობრიობას უყურებთ აი ასე ზუსტად, რომ მიუხედავად იმისა, ეს ადამიანი ასაკოვანია, ეს ადამიანი არ ვიცი, ყოფილი კგბ-შნიკია, ყოფილი არ ვიცი, რეპრესირებულია, როგორც დღეს გვაქვს კატეგორიები, რომლის გამოც სახელმწიფო ფულს იძლევა. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ამას შინაარსი არ გააჩნია არანაირი. პენსია, ქალბატონ თამარ, საქართველოს გარდა სხვა ქვეყნებში ესმით, რომ მთელი ცხოვრება ადამიანი მუშაობდა, მან დააგროვა გარკვეული თანხა და როდესაც მიაღწია გარკვეულ ასაკს, ამ თანხის უკან დაბრუნება იწყება. საქართველოში მსგავსი სისტემა არ გაგვაჩნია, ეს ცალკე საკითხია კიდევ და რომ 2017 წლიდან თითქოს უნდა დაიწყოს. მაგაზე შეიძლება სხვა დროს ვისაუბროთ, მაგაზე არ ვსაუბრობთ. ეს არის სოციალური დახმარება და მინდა გითხრათ, რომ აი თქვენ რო ახსენებდით პენსიონერები და რაღაც. ანუ ეს ადამიანები დღესაც კი, ვინც პენსიას იღებს ასაკის გამო, უფრო დაბალია მათ შორის უმუშევრობა, ვიდრე ახალგაზრდებში 20-დან 25 ან 30 წლამდე. რომ იცოდეთ. ანუ ეს ადამიანები სულაც არ ნიშნავს იმას, რომ დღეს რო ვიღაც არის პენსიონერი, ის აუცილებლად არის ღარიბი. მე მოგახსენებთ სტატისტიკა. სულ ყავს 700.000 პენსიონერი საქართველოში, ანუ ასაკოვანი ადამიანი. თქვენ რო აიღოთ აი ირაკლეს უდოს წინ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მიერ, ანუ რაღაცა შინამეურნეობის კვლევის მონაცემები. ნახევარზე მეტი ასაკოვანი ადამიანები ცხოვრობენ უფრო შეძლებულ ნახევარში საქართველოსი, ანუ 400.000 ადამიანი დაახლოებით ცხოვრობს საქართველოს უფრო შეძლებულ ნახევარში და 300.000 ასაკოვანი ადამიანი ცხოვრობს უფრო გაჭირვებულ ნახევარში, ხვდებით? ანუ სიღარიბე როგორც ასეთი, რაც ჩვენ გვადარდებს, მე მგონი თქვენს, ანუ თითოეულ ჩვენთანგანს, როდესაც რაღაც პენსია გვესმის, ამ დროს უცბად გვახსენდება ის ქალბატონი, რომელიც აი თითო აპს ყიდულობს აფთიაქში. სინამდვილეში სიღარიბე არ არის ერთი ადამიანის ფენომენი, ეს არის ოჯახის ფენომენი. ღარიბი ოჯახია მიუხედავად ამ ოჯახის წევრების ასაკისა. ანუ ამ ოჯახში შეიძლება ცხოვრობდნენ ახალგაზრდებიც, ასაკოვანი ადამიანებიც. შეუძლებელია თქვენ მითხრათ თუ რამე განსაკუთრებული გამონაკლის შემთხვევას არ მოვიგონებთ, რომ ღარიბ ოჯახში ცხოვრობდეს მდიდარი ინდივიდი ან წევრი და მდიდარ ოჯახში ცხოვრობდეს ღარიბი წევრი. ეს არის შეუძლებელი. აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია ოჯახების დახმარებაა საჭირო. ოჯახების დახმარებაა საჭირო. ჩვენი განსხვავება, ანუ აი ამ სოციალური მიმართულებით, მათ შორის ჩვენი
პარტიის პროგრამის განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო ის უზარმაზარი რესურსი, საქართველოს მასშტაბით უზარმაზარს ვიძახი, იმიტომ რომ თითქმის ნახევარი ბიუჯეტია, რომელიც ჩვენ გადასახადების სახით ავკრიფეთ მოსახლეობისგან და მე რაღაცა ჩინოვნიკებმა გადაწყვიტეს, რომ როგორ გავანაწილოთ ეს ამხელა რესურსი, ხო? და ამ ჩინოვნიკებმა რატომღაც მოიგონეს რაღაცა კატეგორიები, რომელიც მათ მიაჩნიათ, რომ აი წარმოიდგინეთ, აი ყველაზე სასაცილოდ გეტყვით, მე მგონი იხალისებთ. საქართველოში ყავს ორი კატეგორია. ერთი ყავს რაღაცა, რაღაც ყოფილი, რაღაც უშიშროების სამსახურების თანამშრომლები და ყავს რეპრესირებულები. ეს უშიშროების სამსახურის თანამშრომლები იჭერდნენ ანუ არეპრესირებდნენ ამათ. და თქვენი აზრით, რომ ეს უფრო მაღალი პენსია აქვს? უშიშროებას, დიახ. ანუ გასაგებია, რომ ამას არანაირი კავშირი არც სიღარიბესთან, არც სოციალურ დაცვასთან არაფერთან არ აქვს. ჩვენ ეს ამბავი უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში, ჩვენ რომ ვისაუბროთ რეალობას, გავუსწოროთ თვალი, რომ ჩვენი ქვეყნის პრობლემა არის გაჭირვება და გაჭირვებას არ აქვს მისამართი. და შუბლზე არავის არ აწერია, რომ რადგან ეს არის, არ ვიცი, რაღაც პროკურატურის თანამშრომელი, ან ყოფილი პარლამენტარი, ან ვიღაცა, ეს ადამიანი აუცილებლად იქნება გაჭირვებული. ან რაღაც რადგან ადამიანი გახდა გუშინ 60 წლის, დღეს მან თავისი რაღაც მომგებიანი ბიზნესი უცბად დაკარგა. არა ბატონო, ეს ჩვეულებრივი ხალხია, ჩვენს გვერდზე ცხოვრობს, ჩვენი მშობლები არიან, ჩვენი, რა ვიცი, შეიძლება რაღაც და ჩვენზე ახალგაზრდა ხალხია, რომელიც უზომო გაჭირვებაში ცხოვრობს. ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ დავეხმაროთ ოჯახებს, მიუხედავად ამ ოჯახების შემადგენლობისა, მაგრამ მაშინ გამოდის, რომ ისევ იგივე დახმარება არის სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანების, ხოლო ეს ხო რა არის? ანუ სიღარიბის რასაც თქვენ ეძახით და ბანო ვახტანგ, იმიტომ რომ მე შეიძლება მაქვს შემოსავალი, მყავს შვილი, მყავს დედა, მყავს რაღაცა ოჯახის წევრი ასაკოვანი. ერთია რომ თქვათ მე წამლის ყიდვა არ მიჭირს და ამის გამო სახელმწიფოს არ მივმართავ, მაგრამ თუ დამჭირდა ოპერაცია, რაღაცა სერიოზული კვლევის ჩატარება, ეს საკმაოდ ძვირი ყის, ანუ ამას მე ვერ გავქაჩავ, ისე მომიწევს, ანუ ვალის აღება, ახლა სახლის გაყიდვა არ არის. მე მგონი აი ამაში ვთანხმდებით. ანუ ჩვენ ერთის მხრივ აი თქვენაც მოდი ჯერ იმას ვუპასუხებ სიღარიბის ზღვარს. ჩვენ აი მოკლედ 10 ადამიანიდან დღეს სახელმწიფო ეძებს ერთ ყველაზე გაჭირვებულს. ანუ ეს ერთი კი არა, ამ ერთი ყველაზე გაჭირვებულის, მეორე ყველაზე გაჭირვებულისგან გამორჩევა არის ურთულესი ამოცანა. ანუ შეუძლებელია აი ფიზიკურად მიხვიდეთ და ორი ყველაზე გაჭირვებული ოჯახი ერთმანეთისგან გაარჩიოთ. აი წარმოიდგინეთ, ეს არიან ყველაზე მდიდრები, ეს არიან ყველაზე ღარიბები. ჩვენი პროგრამა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ აი 4 ადამიანი ვიპოვოთ, რომ ყველაზე გაჭირვებული იყოს, ანუ მათ შორის ძალიან პატარა სხვაობა. მე ყავს საშუალო ფენა კიდევ 4 ჯგუფი და ესენი არიან ჩვენთვის შეძლებულები. ჩვენ თვითონ აი ეს ორი ყველაზე შეძლებული ორი ადამიანი თავის თავს თვითონ მიხედავს, მათ შორის იგივე იდეაა, რომ გადასახადები ჩვენ შემთხვევაში კიდევ უფრო მკვეთრად გვინდა რომ შევამციროთ და მათი ბენეფიტები, ანუ ამ გადასახადების შემცირებით ყველაზე მეტად ხეირობენ შეძლებულები. დიახ, და ყველაზე მეტად დავეხმაროთ 4 ადამიანს, რომელიც ყველაზე გაჭირვებულია და საშუალო ფენას თქვენ რასაც იძახით, აი ის გაუკეთოთ. რომ თავიდან მან დახარჯოს თავისი ჯანდაცვის აპრობირებული სქემა მთელ მსოფლიოში. ამას ქვია high deducted health plan-ი, მე მგონი დამეთანხმება ბატონი ირაკლი. ანუ ადამიანი იხდის თავისი შემოსავლის რაღაცა ნაწილს, ანუ მაგალითად ჩვენ ხო ხარჯავთ შემოსავლის დაახლოებით 10% ჯანდაცვაზე. აი, როდესაც აჭარბებს გარკვეულ ზღვარს საშუალო ფენისთვის ეს შეიძლება იყოს 2000 ლარი ოჯახისთვის წლის განმავლობაში, მაშინ ერთვება სახელმწიფო და სახელმწიფოს ამ შემთხვევაში შეუძლია უკვე დააფინანსოს, თქვათ რაღაც 30-50 გაჩნი აქტუარული გათვლა, რასაც ჩვენებს. ანუ აი ზუსტად ასეთ შემთხვევებში ამას ექნება საყოველთაო შინაარსი. ანუ 8 ადამიანს სახელმწიფო თავიდან ააცილებს კატასტროფულ ხარჯებს, რაც არის ზუსტად აი თქვენ რაც ბრძანეთ პრობლემა, რომ აი დაჭირდა ძვირადღირებული ოპერაცია, კი ბატონო, შვილებს კი აქვს შემოსავალი წამალი უყიდონ, მაგრამ რაღაცა 10000, 15000, 20000 უკვე სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს ოჯახისთვის. აი ამ შემთხვევაში, ასეთ შემთხვევებში, მაგრამ არ ირბენს ადამიანი ნუროფენისთვის და ციტრამონისთვის, ექიმთან რეცეპტისთვის და რა ქვია, რომ იმან რა ქვია გამოუწეროს ან რეცეპტი, ან სახელმწიფოსგან მიიღოს 5 ლარის ანაზღაურება. ეს არის სისულელე. გასაგებია. ადმინისტრირება სახელმწიფო რამდენად უნდა ერეოდეს საერთოდ ჯანდაცვის უბრალოდ დაზღვევის აი ამ მთელ სისტემაში თუ როგორც თქვა გირჩი ამბობს მთლიანად უნდა იყოს ეს გადასული კერძო სადაზღვევო სამსახურებში. არ ვიცი რაც ეს პროგრამა თავაზობს,
თქვენი ნათქვამინდა მხოლოდ პენსიონერთა ნაწილს შევეხები და შემდეგ კითხვაზე გადავალ თუ ამის შესაძლებლობას მომცემთ. ანუ მთავარი განსხვავება ჩვენ ხედვას შორის პენსიონერთან განმარტებაშია და შემდეგ დამოკიდებულებაში არის თუ როგორ აღვიქვამთ პენსიონერს. ჩვენ მიგვაჩნია ამ განმარტებას ვიტყვი და შემდეგ განმარტებაზე ფუძნდება რაღაც ლოგიკა, ხო? ჩვენ შემთხვევაში პენსიონერი ადამიანი, რომელიც იხდიდა წლების განმავლობაში, თუნდაც მაღალი შემოსავალი ქონდა და უფრო დიდ გადასახადებს იხდიდა ბიუჯეტში, მას იმ ბენეფიტებს, რაც საყოველთაო ხასიათის მატარებელია, ვუნარჩუნებთ. ეს იქნება საყოველთაო ჯანდაცვის ხასიათის თუ ეს მეორეს მხრივ. ხო, მაგრამ უმუშევარი ხო დიასახლისი მაგალითად, რომელიც ახში მუშაობდა. უმუშევარი ამ დიასახლისი. უმუშევარი რას გულისხმობთ? არა, დიასახლისი, რომელიც შულებს ზრდიდა, ვთქვათ, რაღაცა მას არა, ხო? თუ ვსაუბრობთ პენსიონერზე, ხო? პენსიონერი დიასახლისი, კი? კი, პენსიონერი დიასახლისი. თუ ესეთ მოსახლეობაზე ვსაუბრობთ და პენსიონერზე ვსაუბრობთ, პენსიონერი შეიძლება იყო ადამიანი, რომელსაც ჰქონდა შემოსავალი, შეიძლება იყო პენსიონერი, რომელსაც არ ჰქონდა შემოსავალი. რა თქმა უნდა. პენსიონერის იდეა ის, რომ ჩვენ შემდეგ აღარ მივცეთ ბენეფიტები, არ ჯდება ჩვენ კონცეფციაში, და ჩვენ მიგვაჩნია პენსიონერს უნდა ჰქონდეს ყველა ის ბენეფიტები აბსოლუტურად საყოველთაო ხასიათის, სადაც სახელმწიფო თავაზობს. ის განმარტება, რასაც თქვენ ამბობთ, რომ შემოსავლების კუთხით უნდა ხდებოდეს ამის ფაქტობრივად ჯგუფები. ეს ქართული რეალობიდან ცოტა არ იყოს რთულად გასატარებელი რეფორმაა და რატომ? ჩვენი ქვეყანაში სამწუხაროდ ისე ხდება, რომ არადეკლარირებული შემოსავლები საკმაოდ დიდია ქვეყანაში. საკმაოდ დიდი მოსახლეობის დიდი ნაწილი ცხოვრობს სოფლად, რომელსაც მონეტარული შემოსავლები არ აქვს. შემოსავლები აქვს დაუშვათ საქონლის ფორმით, ცხოველში. ამის გადაყვანა, ამის მონეტარიზაცია, რაღაცა ცვლადის აწყობა, ამ ცვლადის შემდეგ ჯგუფებად დაყოფა და ამ ჯგუფებზე პოლიტიკის ამ ფორმით დაგეგმა იდეალურ ქვეყანაში რო ავიღოთ აბსოლუტურად მისაღებია. მაგრამ ამ რეალობიდან, რასაც დღეს ჩვენ პასუხობთ, მიგვაჩნია, რომ ყველაზე სწრაფი გამოსავალი არის იმ ადამიანების მომენტალური გამოყოფა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან და რომელსაც აქვთ შემოსავალი. ეს აღირიცხება შემოსავლების დეპარტამენტში პირდაპირ შეგვიძლია ამ ადამიანების მოხსნა და სოციალურად დაუცველების ბაზა, რომელიც შეიქმნა, ამ ადამიანების იდენტიფიცირება მარტივია პირდაპირ მიმართვა ძირითადი რესურსების, აი ამ ჯგუფზე, პენსიონერებზე, სოციალურ დაუცველებზე და ვეტერანებზე. მეორე ნაწილი, რაც თქვენ კითხვა, ანუ ახლა კითხვას დაუბრუნდებით ძირითადად. კითხვა იყო თუ სახელმწიფოს როლს როგორ ხედავთ სახელმწიფოს როლს არა მარტო ჯანდაცვაში, არამედ ნებისმიერი ტიპის საქმიანობაში ვხედავთ, უნდა ქონდეს ორი ფუნქცია. ერთი უნდა იყოს პოლიტიკის შემუშავებელი ორგანო, უნდა იყოს სახელმწიფო და მეორე შეიძლება ფუნქცია იყოს მონიტორინგის განმახორციელებელი ორგანო. თვითონ ძირითადი მექანიზმი სახელმწიფოზე არ უნდა იყოს უშუალოდ არ უნდა ქონდეს სახელმწიფოს მაგალითად ქუთაისში ტრაგედიაა ჩემი აზრით, როდესაც პარკირების სერვისის კომპანია ქუთაისში დააფუძნა სახელმწიფოს მერიამ. ესა ტრაგედია. ანუ მსგავსი ტიპის კომპანიების მაგალითად თბილისის დასუფთავებაც კი რო ავიღოთ, მე თუ მკითხავ და პროგრამაში არა გვაქვს და პირად აზრს ვიტყვი. ესეც კი კერძო სექტორზე გადაცემული უნდა იყოს და უცხოეთში მით უმეტეს გზებიც კი კერძო სექტორზეა. იმიტომ რომ ამას თავისი აზრი აქვს უკეთესად მოვლის, უკეთესად განვითარების კუთხით. ჰოსპიტალურ სექტორს დაუბრუნეთ. აუცილებელია იუსტიციის სამინისტროს საკუთარი ტაქსები. ეს ტრაგედია. არა, საკუთარი არხაშეკრულება იყო გაფორმებული ასე რომ მე ძალიან დავაბრალებთ იმას რაც არ არის. ახლა მექანიზმი მინდა ახსნა თუ მაგ ის სლაიდი წამყარი ამოგებული. როდესაც საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში ფეხზე დგებოდა კერძო სადაზღვევო სისტემა. მიმართულებით, ანუ სიცოცხლის დაზღვევის მიმართულებით და ჯანდაცვის მიმართულებით. 2014-2015 წელს რეალურად მასში დაზღვეულთა რაოდენობამ დაიწყო შემცირება. ეს რგოლი რეალურად სახელმწიფომ ამოაგდო, სწორედ იმიტომ რომ სახელმწიფომ გადაწყვიტა უშუალოდ ურთიერთობა დაემყარებია ჰოსპიტალებთან. ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევამციროთ სახელმწიფოს ჩართულობა ამ მექანიზმში, შემოგვყავს სადაზღვევო კომპანიები სახელმწიფოდან თანხის გადაცემა ხდება პოლისების რაოდენობის სახით. სადაზღვევო კომპანიები და სადაზღვევო კომპანიები უკეთეს მონიტორინგს გაუწევენ რაღაც კუთხით, რომ გადახარჯვა არ მოხდეს. სადაც თქვენ საუბრობთ 100 მილიონი გადახარჯვა მოხდა. იმიტომ რომ აუწყობელ ბიუროკრატიაში, როდესაც ისედაც გაზრდილი ბიუროკრატია ჩვენ ქვეყანაში არა მდგრადი და არაეფექტური ბიუროკრატიაში ესე მოხდება. რეალურად არ ხდება კონტროლი, არ ხდება სწორი მონიტორინგი და შესაბამისად, როდესაც ეს არ ხდება, უნდა მოვახდინოთ პირველი ბიუროკრატიის მაქსიმალური შემცირება და მეორე ფუნქციების გადაცემა კერძო სადაზღვევო კომპანიებს. კერძო სადაზღვევო კომპანია უკეთეს მონიტორინგს ჩაუტარებს, თეთრს ვერ გადახარჯავს ნებისმიერი ჰოსპიტალი. ადამიანს ფეხი რო ეტკიდება, ყურზე არ გაუკეთებენ დამატებით გამოკვლევას. ამას გაცილებით კერძო სექტორი უკეთესად იზამს, ვიდრე სახელმწიფო. ამიტომ იდეურად მიგვაჩნია აუცილებელია კერძო სადაზღვევოს კომპონენტის ჩართვა ამ მექანიზმში და არა მარტო ამ მექანიზმში მინდა აღვნიშნოს საერთოდ
ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, სადაც სახელმწიფო თუ ჩამოშორდება, უფრო სწრაფად განვითარდება ეს სექტორები. ეს პოლისების დარიგება უბრალოდ საჭირო არ არის, უბრალოდ ეს ადამიანებს თუ მიცემ თავის აი პრობლემა წინა ხელისუფლების დროს, როდესაც ეს სადაზღვევო სისტემა რამაც დაარტყა, ანუ სტარი პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, როდესაც რეგიონალური მონოპოლიები შეიქმნა და შეიზღუდა თავისუფალი არჩევანი. თავისუფალი არჩევანი შეზღუდვამ გააუარესა ხარისხის სერვისის და სინამდვილეში ეხლა ჩვენ გვჭირდება, რომ იმ მოქალაქეებს, რომელსაც სახელმწიფო, აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რაღაც ფორმით ჩვენი ვარიანტი იქნება თუ ირაკლის ვარიანტი, ნებისმიერ შემთხვევაში ამ ადამიანებს უნდა კონდეთ სადაზღვევო კომპანიების სრულად თავისუფალი არჩევანი. რაღაც წელიწადში ერთხელ მათ უნდა შეეძლოთ პორტირება, როგორც თქვენ ჯეოსელიდან შეგიძლიათ მაგთში დაპორტირდეთ და შესაბამისად ეს კომპანიები დაინტერესებულები არიან. შემოძლო გადავიდა სხვადასხვა არჩევნებში. უნდა გადახვიდეთ, უნდა იყოს სრული კონკურენცია, თავისუფალი კონკურენცია ამ კომპანიებს შორის. რაც ანუ ჯერ ერთი აი 100 მილიონიანი გადახარჯვა იქნება უკვე ისტორიას ჩაბარდება, მათ ეცოდინებათ რომ აი ანუ ფინანსური რისკი სახელმწიფო ბიუჯეტიდან უნდა გადაიტანოს კერძო სექტორზე და მათ ფაქტობრივად იმის გამო რომ ეს თავიანთი კლიენტები არ დაკარგონ, მოუწევთ მუდმივად ხარისხის გაუმჯობესებისთვის ზრუნვა. ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ჯანდაცვაში და ამ კუთხით სამწუხაროდ ყველგან პრობლემებია. დიაგნოზების გაყალბება არის კატასტროფულია. რაღაც ტოტალური ხო ამაში ჩართულია ფაქტობრივად კრიმინალიზირებულია მთელი ჯანდაცვა. ანუ სხედან ექიმები, მთავარი ექიმები და იგონებენ დიაგნოზებს, როგორ გამოწოვონ საყოველთაო ჯანდაცვიდან, რაც შეიძლება მეტი ფული. ძალიან საინტერესო იყო, მე მიხარია რომ რაღაცაში ერთმანეთს ემთხოვა თქვენი მოსაზრება და ყველაზე უფრო მეტად მიხარია ის რომ პარტიები წინა საარჩევნო რაღაც კონკრეტული პროგრამები წარსდგებით ჩვენ სამომრჩევლის წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ არჩევანი უნდა გავაკეთოთ, ოღონდ აქვე ვიტყვი რომ თქვენი პროგრამაც და თქვენიც მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება რეალური თუ გადასახადები დაიკლებს, იმიტომ რომ მე თუ გადასახადის გადამხდელი ვარ და ვიხდი ბევრს, მე სახელმწიფო მითხრას რომ შენ წადიდე ჯანდაცვის თვალსაზრისით საკუთარ თავს მიხედავ, ესე არ გამოვა. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით, ასეთი იყო დღევანდელი მთავარი. მე იმედი მაქვს რომ საარჩევნო პროგრამებზე ჩვენ ბევრს ვისაუბრებთ მთელი ზაფხულის განმავლობაში არჩევნებამდე. ჩვენ ერთმანეთს კი ორ შაბათს შევხვდებით.